ადამიანები ძალიან ახლოს არიან ერთმეტშიც ჩვენი საზოგადოების ძალიან ბევრ ფენაში არიან შეჟონილები. რაც შეეხება საოკუპაციო ჯარს, საოკუპაციო ჯარი არის სულ რაღაც 40 კილომეტრში და ცოტა მაღალი შემაღლებული ადგილიდან თავად შეიძლება მარტივი ხელსაწყოს საშუალებით დანახო. რაც ბუნებრივია, სამხედროს გარდა არის ფსიქოლოგიური ზეწოლის ფაქტორი ჩვენზე, იმისთვის რომ აი ამ შიშის რომელიც ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი ფონის შემქმნელი არის შიშის ფაქტორი, იმის ქვეშ ჩვენ გვაიძულონ ვაკეთონ ის, რაც არის ჩვენი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი ან ჩვენი სახელმწიფოსთვის პროგრესისთვის მნიშვნელოვანი. მეგონა ძალიან მარტივად იზომება ეს 40-იან წლებში გამოშვებული ხაუბიცის მოქმედების დისტანციაზეა თბილისი. რუსული სამხედრო ბაზების განლაგებიდან. მეგონა ამ ყველაფერია ნათქვამი. ისედაც რა ქვია ამ შემოღობილ ზონაში, სადაც ძალიან ადვილად შეუძლიათ გადაადგილდნენ, არის ძალიან ახლოს ქვემოთ ავტობანთან, რომელიც აერთებს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს და მეორე მხარეზეც ხშირად ამაზე არ საუბრობენ ხოლმე, ჩრდილოეთისკენ მიმავალ გზაზე აი რუსები რომ საქართველოს სამხედრო გზას უწოდებენ, იმის უახლოეს მიდამოებში არიან უკვე აი ეს დაპყრობილი ტერიტორია უკვე აღმოსავლეთ ეძახიან ამას 10 წლეულებია უკვე. რუსოს ხეობას მაგალითად. ასე რომ რა ქვია, როდესაც მივდივართ ხოლმე ჩრდილოეთისკენ თუ დასავლეთისკენ თბილისიდან, ყოველთვის ჩანს ოკუპირებული ტერიტორიები. მე ვფიქრობ, რომ აი თვითონ ეს ავტონომიური ოლქები, რაც იყო შექმნილი, მათ შორის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ოლქი იყო რუსული იმპერიის მიერ სრულიად ერთი კონკრეტული მიზნით შექმნილი, რომ როცა დაშირდებოდა ამ იმპერიას ეს ოლქები უნდა აფეთქებულიყო, როგორც მოხდა ამ შემთხვევაში ჯავის რაიონში მაგალითად ქართველებს არ შეეძლოთ დასახლების უფლება და იყო გავტორებული ისეთი ეთნიკური პოლიტიკა, რომლის მიხედვითაც ხდებოდა ხელოვნურად დაპირისპირება ოსებსა და ქართველებს შორის, არა და ჩვენ ვიცით, რომ იქ იყო უამრავი შერეული ოჯახი, შერეული ქართულ-ოსური ოჯახი და საერთოდ არ იყო დაპირისპირება, სანამ არ ჩაერეოდა რუსეთი და ხელოვნურად არ გამოიწვევდა ამ დაპირისპირებას და ისტორიულად ყოველთვის შედიოდნენ ეს ტერიტორიები საქართველოს შემადგენლობაში და აქ იყო მაგალითად ფეოდალურ ეპოქაში საამილახრო, საფალავანდიშვილო საწერეთლო ტერიტორიები, რომლებიც ყოველთვის ექვემდებარებოდნენ ქართულთა მეფეს და მართალი ეთნიკური კვალი წაშალეს უკვე ქართველების, მაგრამ დარჩა კულტურული კვალი, მათ შორის მე მაგალითად ვარ ერედვიდან, წარმოშობით სოფელი ერედვიდან და აქ არის უძველესი ციხესიმაგრე და ეკლესია, ჯერ კიდევ მე-9 საუკუნით თარიღდება თითოეული მათგანი და აქ არიან დასაფლავებული თუნდაც ჩემი წინაპრების სხვა ქართველები და ეს კულტურული კვალი, რომელსაც ასევე საფრთხე ემუქრება, ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რაც არის დარჩენილი ეკლესიები, ციხესიმაგრეები, როგორც ვიცით, რუსებს შეუვიათ ხოლმე ვანდალური აქტები და ამიტომ ესეც შემეძლებს შლიან ქართულ კვალს. კი, ნამდვილად. შლიან ქართულ კვალს კულტურულად და ეთნიკურად, ეს საფრთხე ემუქრება. და ცხადდება მაგალითად იგივე ოსურ ძეგლებად, ეს ნამდვილად ქართული ძეგლები, რომელზეც უბრალოდ ელემენტარული ცოდნის მქონე ადამიანსაც არ შეიძლება გქონდეს რაიმე ეჭვი. ისტორიის გადაწერა ზოგადად რუსული იმპერიალიზმის ერთ-ერთი ნიშანდობლივი ხაზია, პუტინი ეხაც მაგას აკეთებს, თავისებურ ვერსიას ისტორიისას აჟღერებს, სადაც საერთოდ გამქრალი არის აი ეს მნიშვნელოვანი კომპონენტები, როგორც ისტორიული, ეთნიკური, კულტურული და ასე შემდეგ. ამიტომ აი ზუსტად გაგრძელება არის ის, რაც ახლა ხდება რუსული იმპერიალიზმის და ეს ავტონომიური ოლქებიც ამისი ასე ვთქვათ ინსტრუმენტი იყო თავის დროზეც იმპერიის, შემდეგ საბჭოთა კავშირის და ეხლაც ეს რევანშიზმის და რევიზიონიზმის ერთ-ერთი მთავარი ხაზი არის. ვლადიკავკაზის თავის დროზე იმიტომ დაარქვეს ვლადიკავკაზს, რომ კავკასიის რეგიონის დაპყრობისთვის ბზარების გასაჩენად კავკასიურ ერებს შორის პროგრამაა უკვე სახელი, რომ იბატონენ კავკასიაზე, ვუხია ქალაქ სახელი. მაგრამ აი ეს თანამედროვე კონფლიქტი, რომელიც დღესაც მიმდინარეობს, ძალიან პირდაპირ კავშირშია აი ამ გვირაბთან, რომელიც გაიყვანეს და რომ არ ყოფილიყო აი ეს გვირაბი, ამას მე სპეციალურად იმის გამო ვთქვამთ, რომ ახაც არის ცდელობები, რომ რაღაცა ახალი გადასვლები გაკეთდეს ჩრდილოეთ კავკასიაში და ეს ჩვენთვის სტრატეგიულად ძალიან შემაშფოთებელი უნდა იყოს. თორე თავისთავად გზის მოწინააღმდეგე ვინ არის და რატომ უნდა ვიყოთ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამ გზების გამოყენება მოხდება ბოროტად და ეს გვირაბის წინააღმდეგ მაშინაც იყო გამოსვლები და ამბობდნენ, რომ ეს გვირაბი იქნება ძალიან ცუდი და ჩვენ დავინახეთ, რომ სწორედ ეს გვირაბი აღმოჩნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ რუსეთიდან ბევრად უფრო ადვილად მოდიოდა დამხმარე ძალა აი ამ სეპარატისტებისა, აი ამ გვირაბის საშუალებით და ეს გვირაბი რო არ იყოს, დღესაც ალბათ ესე ვერ იფუნქციონირებდა ეს ტერიტორია.
ეს ისტორიის გადაწერა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეხა 2019 წელს ვიყავით მაგის მომსწრე, რომ ვლადიმერ პუტინმა ოსების გენოციდში დაადანაშაულა, რომ 1920 წელს ქართველებმა ოსებს მოუწყვეს გენოციდი. მან ძალიან მნიშვნელოვანია მაგის ცოდნა, რომ სინამდვილეში საერთოდ რა ხდებოდა ამ პირველი რესპუბლიკის პერიოდში ამ შიდა ქართლის ტერიტორიაზე. სამხრეთ ოსეთი, როგორც ესეთი ერთეული საერთოდ არ არსებობდა. ეს არის უკვე საბჭოთა კავშირის დროს შექმნილი ავტონომიური რეგიონი, რაც მერე დიდწილად ამ კორენიზაციის პოლიტიკამ, რომელიც ტარდებოდა საბჭოთა კავშირის და 20-იან 30-იან წლების დასაწყისში, ამან ძალიან დიდი კვალი დააჩნია ამ ქართულ-ოსურ ურთიერთობებს. რაც შეეხება ამ გენოციდს, ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რა წყაროებს ეყრდნობიან, როცა ამ გენოციდზე საუბრობენ. ეს არის ვალიკო ჯუღელის მოგონე მემუარები, რაც ვერ იქნება ვერანაირი მეცნიერული საბუთი ერთი ადამიანის მოგონებები იმისი, რომ გენოციდი მართლა მოხდა და ასევე ამ 31 წელში თუ სწორად მახსოვს გამოქვეყნებული ერთ-ერთ საბჭოთა ბოლშევიკურ გაზეთში გამოქვეყნებული ცნობები, რომ ამდენი ოსი, ამდენი წვრილფეხა საქონელი, რაღაც 19,000 წვრილფეხა საქონელი დაიხოცა მაშინ. ესეც ვერ იქნება მეცნიერული საბუთი იმისი, რომ გენოციდი ნამდვილად მოხდა 1920 წელს, იმიტომ რომ ამას ჭირდება შესაბამისი საარქივო მასალები და ასე შემდეგ, რომ ამ მხრივ უნდა ვთქვათ ჩვენიც, რომ არ ვაკეთებთ არაფერს ამის სერიოზულ შესასწავლად. ხო, ეს აუცილებლად უნდა ითქვას და როდესაც აი უცბად რაღაც პუტინი რაღაცას იტყვის, მერე დაიწყება ხოლმე, კი მაგრამ რა ქვია, საწერია ეს უნდა წავიკითხოთ რაღაცა. რომ ვეუბნები, რასაც არ წერია, იმიტომ რომ რა ქვია, ვერაფერსაც ვერ წაიკითხოთ, არაფერი არ გავკეთებია. თავის დროზე ხა მამაჩემს აქვს გამოცემული პატარა წიგნი, რა ქვია, ოსთა საკითხი 90-იან წლებში და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას შემდეგ ისეთი სერიოზული ფართო საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი გასაგებენაზე დაწერილი, არაფერი არ დაწერილა ამასთან დაკავშირებით, ამიტომაც ყოველთვის შეუიარაღებელი ვართ ხოლმე, როდესაც ვთქვათ პუტინი რაღაცას ამბობს და იწყება მერე და მერე ისევ მალე დაიწყებენ ხოლმე, ხო? მერე მალე დაივიწყებენ ხოლმე, შემდეგ ყვირილამდე, რომ უამრავი რაღაცები არის გამოსაგრები. მაგრამ ნუ გენოციდის ინფლაციურად ხმარობთ ისედაც თქვა დღევანდელ მსოფლიოში ძალიან არანაირი გენოციდი არ მომხდარა, იყო ნამდვილად კონფლიქტი, რომელიც უკვე მაშინ ჩადებული იყო, რომ ამას გამოიყენებდნენ. აი მაგალითად ტროცკის აქვს პამფლეტი დაწერილი თვითონაც თვლი და ალბათ რომ არ იყო მისი საუკეთესო ნაწარმოები კაუცკის პასუხად პრინციპში, რომელიც მიძღვნა აქვს დასაწყისში, სადაც წერია რომ აფხაზებს, ოსებს, აჭარლებს, აი ჩამონათვალია პირდაპირ უძღვნი ამ წიგნს, რომელიც ებრძოდნენ დაუღალავად ამ ბოროტ მენშევიკურ ხელისუფლებასა და იქ არის მე მგონი უკვე ნახმარი აი ეს იმპერია საქართველოსთან მიმართებაში სიტყვა რომელიც შემდგომში ძალიან ხშირად გამოიყენებოდა და ძალიან კარგად ჩანს როგორი პოლიტიკა ექნებოდა საბჭოთა კავშირში და 21 წელს არის დაწერილი ეს ნაწარმოები როგორი პოლიტიკა ექნებოდა საქართველოს მიმართ და რომელსაც დღესაც თანმიმდევრულად მიყვება რუსეთი და რუსეთის სიმაგრე სწორედ იმაშია, რომ აი გარკვეული მიზნები აქვს და ამას პერმანენტულად მიყვება და ახორციელებს როგორც კი მას ეძლევა ამის საშუალება. ერთი მე მგონი მნიშვნელოვანი რაც უნდა ვთქვათ, კიდე რაც პუტინმა თქვა თავის გამოსვლაში და ამასაც აქტიურად ეს რუსული პროპაგანდა დეზინფორმაცია აქტიურად იმეორებს, რომ თითქოს რუსეთის იმპერიას 1774 წელს ოსეთი ჩრდილოეთ ოსეთთან ერთად, სამხრეთ ოსეთი ჩრდილოეთ ოსეთთან ერთად შეუერთდა, იმიტომ რომ საქართველოსგან დამოუკიდებელი იყო, რაც ასევე არ შეესაბამება სიმართლეს, როგორც აღნიშნე უკვე სამხრეთ ოსეთი ასეთი ერთეული საერთოდ არ არსებობდა. ეს იყო ქართკახეთის სამეფოს ნაწილი, რომელიც იგივე საერთოდ არ წერია ოსეთი საერთოდ არ წერია. და მეცად გეტყვი. ქუჩუკა ენერჯის ზავზეა არა, მაგაზია ლაპარაკი არის კიდევ ერთ თლათ საოცრებაზეა ლაპარაკი 1714 წელს ერთ-ერთმა ოსმა თავადმა ფიცი დადო რომ იქნებოდა რა ქვია რუსეთის ხმა. მეტი არაფერი არ არის. იქ იმ ოსეთსაც არ არის ლაპარაკი რომელსაც სინამდვილეში ოსეთი ჰქვია, ხო? რასაც დღეჩილოთ ოსეთს. იმაზეც არა ლაპარაკი და ძალიან გვიან მოხდა ჩრდილოეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული ჩრდილოეთ ოსეთის შეერთება რუსეთთან, უკვე ვლადიკავკაზიც არსებობდა ყველაფერი და ნელ-ნელა ხდებოდა ამ ტერიტორიების შეერთება. და სხვათა შორის არა წინააღმდეგობის გარეშე. ანუ იქაც იყო წინააღმდეგობა, იქაც არ იყო ყველა ესე აღფრთოვანებული რუსეთის მოსვლით.
ზუსტად ამ დღეებში, აი ეხლა მაისში უნდა აღენიშნათ ეგრეთ წოდებულ სამხრეთელ ოსებს ამ გენოციდის 100 წლისთავი. უბრალოდ ამ კორონავირუსმა შეუშალა ხელი, იმიტომ რომ არც ამათეცაა და არც რუსებს ეცაა, დუმის დელეგაცია თებერვალში იყო ჩასული. მაგრამ მე უნდა ჩასულიყო კიდევ არც ერთი სიტყვა საქართველოს ხელისუფლებას არ დასცდენია, რომ ან დუმის დელეგაცია რატო არის ჩვენი ხელისუფლების ნებართვის გარეშე ჩასული. ან რა საკითხს განიხილავენ საერთოდ ეს გენოციდი რას ნიშნავს. იმიტომ რომ ეს ადამიანები ამზადებენ დასკვნას. ამზადებენ დასკვნას და ეხლა კორონავირუსმა შეუშალა და შემოდგომას გარწმუნებთ უბრალოდ, რომ ამ დადგენილებას რუსეთის დუმა აუცილებლად მიიღეს და როდესაც რუსეთის დუმა აღიარებს, ეს ხო არ არის ცხინვალის რაღაც კეციანი პარლამენტი, ეს რუსეთის დუმა. პოლიტიკურ დონეზე აყავს უკვე ეს საკითხი. ამას აუცილებლად მე მოყვება პუტინის დადგენილება, რომელიც კონკრეტულად მაგალითად განათლების სამინისტროს დაავალებს, რომ რუსეთის ყველა სკოლაში უნდა ისწავლებოდეს ქართველთაგან ოსების გენოციდის საკითხი. და ამას ჩაუდებენ ყველა თაობას, როგორც უდებდნენ დაწყებული 1921 წლიდან გენოციდის ამბავს, ესე უდებდნენ ყველა თაობას და არც ერთმა ქართველმა ისტორიკოსმა უბრალოდ პასუხისმგებლობაც არ ჩათვალა. აი ჩვენი ბოდიში ამ სიტყვაზე ამ ჩემ ფეხებობა რაღაცა ჟღაბნია რა სისულელებს წერენ ნეტაი მაგადა ეს რა სისულელებს წერენ თუ არავინ არ უპასუხე ხდება ფაქტი და არა მარტო აბსოლუტურად მართალი ხარ იმიტომ რომ მე ახლა ზოგი თulis ხომე რომ რა ქვია რა მნიშვნელობა კებურად თვალის რო გადავლოს აი ვიკიპედიაში რა წერია არა და უმრავლესობა ტურისტების მაგალითად ამ ვიკიპედიით ხელმძღვანელობს და არა რაღაცა უფრო ფუნდამენტური წიგნები მეორე მხრივ რო ვიკითხოთ რა მაცანკვირველია რა ფუნდამენტური წიგნები უნდა წაიკითხოს ამას დაკავშირებით თუმცა საქართველოს არაფერი არ გაუკეთებია ამას მიმართებაში კიდევ ერთი პუნქტი მინდა ძალიან სერიოზულად გავაკრიტიკო ჩვენი ქართული დამოკიდებულებისა საერთოდ ჩვენ თვითკრიტიკულებს უნდა ვიყოთ ყველაფერს გადაბრალება მხოლოდ და მხოლოდ რუსეთზე რომ აი რუსები არიან აქვე თავისთავად ცხადია ამაზე ორი აზრი ამ შემთხვევაში არ შეიძლება გქონდეს მაგრამ აი როდესაც იწყებოდა აი ეს კონფლიქტი უკვე თანამედროვე პერიოდში მართლა ძალიან კარგად მახსოვს რა რომ 1988-ში 88-ში დაიწყო ეგეც მეტნაკლებად აი თუ გახსოვთ 89-ში მე რა ვქი ადამონი ხაცხო მაშინ ძალიან პატარა ჯგუფმა ასე ვთქვათ იქაურ სამეცნიერო წრეების თუ განათლებული ფენისა ოსური გაუგზავნა წერილი ძველებურად რო ვთქვათ ადრესი გაუგზავნა აფხაზებს მაშინ რომ აი ძმებო თქვენთან ვართ ეს იყო ძალიან პატარა ჯგუფი არ ვიცი 20 კაცზე მეტის კი არ იყო მაშინ და მაშინ დაიწყო წარმოუდგენელი ტალღა საქართველოში საერთოდ ოსების როგორც ჯგუფის აი ეს კოლექტივიზმის და კოლექტიური დამოკიდებულება არის ასევე ღრმა საბჭოური როდესაც შეიძლება დაადანაშაულო მთელი ერი ორი ადამიანის ან თუნდაც 20 ადამიანის გამო სამარცხვინო მე ვიტყოდი გულისამრევი რაც იწერებოდა იმ დროს რამაც ხელი შეუწყო იმას რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივ რომელიც საერთოდ არ იყვნენ საქართველოსთან ტულად განწყობილობა საქართველოს ტერიტორიაზე არამც თუ იმ ეგრეთ წოდებული სამხრეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ამათი მობილიზაცია მოახდინა აი ამ ქართულმა ზიზღმა და პროპაგანდამ საერთოდ ოსობის წინააღმდეგ და ამ პირდაპირ ხელი შეუწყო იმ ძალების შეკრებას რომელიც მე საქართველოს ებრძოდა და ეს მე აი თქვენ ახსენეთ როგორ მაგალითად ამ სკოლებში როგორ ასწავლის ამას რუსეთი და საბოლოო ჯამში ეს 90-იანებში 80-იანების ბოლოს ეს ნაციონალისტური აფეთქება რაც არა მარტო საქართველოში ზოგადად ამ საბჭოთა რესპუბლიკებში იყო ამის ინსტრუმენტალიზაციას წარმატებულად ახდენს რუსული პროპაგანდა ხო რო თქვენ ფაშისტები ნაცისტები ნაციონალისტები რომლებიც ეთნიკურ უმცირესობებს ჩაგრავდნენ და საბოლოო ჯამში ეს არა მარტო სკოლებში და ვიკიპედიაზე, არამედ რაც ყველაზე უფრო დამაზიანებელი შეიძლება იყოს სახელმწიფოებრიობისთვის, საერთაშორისო სამეცნიერო წრეებშიც კი მუშაობს ეს რუსული დეზინფორმაცია და პროპაგანდა და იქაც აყავთ თავისი გავლენის აგენტები, რომლებიც წერენ შესაბამისად ესეთ ნაშრომებს, რომ რაღაც ზუსტად გამსახურდია ფაშისტი, ქართველები ამას შვებოდნენ, ესეთ ჩაგრავდნენ ამ ეთნიკურ უმცირესობებს, კი ბატონო, ხო და საბოლოო ჯამში მე ამ ადამიანების ნაშრომებზე დასავლეთში იზრდებიან თაობები, რომლებიც ხან ევროპარლამენტში შევხვდებიან, ხან ნატოში შევხვდებიან. ვერ მოთხოვა უცხოელ პოლიტიკოსებს, ეხლა ბოდიში მომთხოვდა, საიდან უნდა იცოდეს რა ხდებოდა აქ, ხო? რა ქვია, მათთვის ძალიან კარგად გასაგებენაზე წერს რუსული პროპაგანდა და რასაკვირველია, მათთვის ეს მისაღებია, იმიტომ რომ იწერება
ძალიან ლოგიკურად, კარგად აწყობილი ტექსტები და ჩვენ ამას ვერაფერს ვერ ვეწინააღმდეგებით და ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლების საქმე, ეს არის მე მგონია თუნდაც აი ვიკიპედიაზე რომ ვსაუბრობთ, ვიკიპედია თავისუფალ ენციკლოპედია შეიძლება რაღაცა გააკეთო, ხო? ხო, მაგრამ ნუ არაფერი არ გეკეთება, რო წაიკითხო მართლა გული მოგიკვდებათ აი ამ კონფლიქტის ამბებთან დაკავშირებით რა სისულელეები წერია. თან ახლა ეთნოწყინაზე და არა მხოლოდ რუსულში ასაგურელებულში. არა, ხო, არა, ეთნოწყინაზე რო ლაპარაკობთ, ჩვენ ახლა ვიცით ფაქტები, როცა ქართული სოფლები აბსოლუტურად გაანადგურეს, აღგავეს პრესეგანტისა და ტრაქტორით გადაუარეს. და როცა ესეთი ფაქტები გაქვს, მართლა არ არის აუცილებლად არ უნდა მისცეს საშუალება, რომ რაღაცა თუნდაც უპირატესობა შეიქმნას საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ ჩვენკენ არის ამ დიდწილად სიმართლე და ეს ეთნოწყინის ფაქტები შეგვიძლია ნივთიერმტკიცებულებით დავადასტუროთ განსხვავებით რუსებისგან. ესეც გასაკეთებელი, იმიტომ რომ რუსეთი პროგრესული ნაწილიც, რუსეთის თუ რეგრესული ნაწილი ყოველთვის საქართველოს ეძახდა პატარა იმპერიას, იმიტომ რომ სახაროვი იყო და ცნობილი დისიდენტი იყო და ისიც კი პატარა იმპერიად მოიხსენიებს რაღაც რუსული ნარატივი არის, რომელიც ყოველთვის საქართველოს მოიხსენიებს ჩაგვრილად არა და მაშინ, როდესაც საქართველოს არასოდეს ასიმილაციის პოლიტიკას, როგორც თქვა, რუსეთი ატარებდა, არ აწარმოებდა და პირიქით ეს კავკასიაში რაღაცა ისეთი ქვეყანა იყო, სადაც ყველა ეთნიკური თუ რელიგიური უმცირესობა ისტორიულად ცხოვრობდა საკუთარ ჩიდობიანად, სანამ რუსული ჩარევა იქნა. ეს ისტორიული, ასე ვთქვათ, კონტექსტი რომ კარგად დავინახოთ და პარალელებიც რომ გავავოთ იგივე დღესაც რაც ხდება, ხო? ჩვენი ერთ-ერთი მთავარი შეცდომა სახელმწიფო მშენებლობის პროცესში არის ერთმანეთისგან ან ერთმანეთში შერევა ემოციური სენტიმენტების, ისტორიული ფაქტების და სახელმწიფო ინსტიტუციური მშენებლობის. და აი ეს დღესაც რასაც აკეთებს რუსეთი, ამ ემოციური სენტიმენტებით ისე манипуლირებს, რომ ეს ფარავს მე ყველანაირ რაციონალურ გადაწყვეტილებებს, ანუ სამომავლოდ რას აპირებ, როგორ სახელმწიფოს აშენებ. და ამ ემოციური манипуლირებით ჯამში აღწევს იმ თავის შედეგს, რაც გინდა რომ შენ ვერაზროს იმ ბარიერს ვერ გადალახავ. აი ხა ანტიდასავლურ პროპაგანდაზე რო არის ბევრი საუბარი. ანტიდასავლური პროპაგანდა 60-ანაც ხო რა არის? დასავლეთი ევროპა გეოგრაფია ხო არ არის? არის იდეა. ამ იდეა რა არის, რომ ის წეები, რომლებიც რაღაცა დროს ისტორიაში ერთმანეთში ომობდნენ, მერე გადალახეს ეს და თანაცხოვრობდა პირიქით საერთო კეთილდღეობისთვის გაცილებით უფრო მეტი შედეგები მიიღეს, ვიდრე კონფლიქტის გამო და სწორედ აი ამ იდეის ნიველირებით, ამ იდეის გაქრობით, აი დასაწყისში მაგითო თქვი, რომ რუსები აქ არიან ჩვენთან. აი საზოგადოებაში ამ იდეის ნიჰილიზმის გაჩენით, რეალურად აი თავის დიდ ამოცანას აღწევენ, პარალელურად არის ეს სამხედრო ყოფნა, ფსიქოლოგიური შიშის ზეწოლა და მესამე პარალელური ხაზი არის სწორედ ეს ემოციური სენტიმენტებით манипуლირება, ისტორიის გადახედვა და რაც ავტომატურად გვირთულებს წინ წავიდეთ, ანუ ეს პრობლემები ისტორიის კუთვნილება და შესწავლის საგანი გახდეს, მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტა სადღაც სხვაგან ვეძებოთ, სადაც უკვე პრაგმატული პოლიტიკური სახელმწიფოს მშენებლობისათვის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. ამიტომ ესეთი ზუმინგი აუცილებელია და ეს არის ყველა ჩვენთაგანი საკეთებელი და ყველა დონეზე დაწყებული სკოლიდან, დამთავრებული პოლიტიკურ დონეზე და რა თქმა უნდა სამეცნიერო კომპონენტ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საინტერესო არის ერთი მომენტი, რომელიც მეც გასულ წელს წავიკითხე პირველად, რომ მოგახსენებათ, რომ აი ეგრეთ წოდებული საზღვრის, აი ამ სადემარკაციო ხაზის დარღვევისათვის ადამიანები ხვდებიან ციხეში, ხო? ოსეთში. და არის ამასთან დაწესებული დიდი ჯარიმები. ძალიან საინტერესოა, რომ ეთნიკურად ოსი ბევრად უფრო მეტია, ასე ვთქვათ, დაჯარიმებული, ვიდრე ეთნიკურად ქართველი. ანუ ძალიან ბევრი არის არა ისინი, ვინც აქედან იქით გადადიან, არამედ ისინი, ვინც იქიდან აქეთ მოდის და ცდილობს, ვთქვათ, არალეგალური გზებით, რადგან ეს გზები ჩაკეტილია, მოხდეს საქართველოში და მათ შორის ძალიან ბევრია, სწორედ ვინც იღებს აი სამედიცინო დახმარებას და სამედიცინო დახმარებას არასოდეს არ არის ხომ რომ ერთი ადამიანი იყოს, მას ოჯახის წევრები მოყვებიან და განათლების თვალსაზრისით არ ვიცი, მართალი გითხრათ. განათლების თვალსაზრისით მე რა ინფორმაციაც მაქვს, ძალიან მწირია, რომ გადმოდი აფხაზეთიდანაც ძალიან იშვიათია, შეიძლება უფრო გალიდან მოდიოდნენ და იღებდნენ განათლებას, ხო? იმიტომ რომ ერთი რომ თვითონ სტიგმატიზაცია ხდება მათ საზოგადოებაში შემდგომ და პლუს ამას ემატება ის რომ ამ დიპლომს რა უნდა უქნან. მაშინ ან აქ უნდა დარჩნენ, ან სხვაგან უნდა წავიდნენ, თუ უკან დაბრუნება აქვთ მიზნად, ან რუსეთში შეიძლება პრობლემები შეექმნან, ამიტომ ერიდებიან ნაკლებად განათლების კუთხით, უფრო მეტად მიდიან რუსეთში და იქ იღებენ განათლებას. და ისიც საშუალება აქვთ, რომ იგივე
ჩვენი სახელმწიფოს თქვა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების გამო აი საგანმანათლებლო პროგრამის გამო ისარგებლონ ევროპაში განათლების უფლებით, როგორც საქართველოს მოქალაქეება. თუმცა აქ მეერე მიდის უკვე რუსული პროპაგანდას და სპეცსამსახურების მუშაობა. კი, და არის რამოდენიმე შემთხვევა, რომ აი სხვა ევროპულ უნივერსიტეტებში სწორედ აი ამ კვოტებით და ამ შესაძლებლობით სარგებლობენ. თუმცა მეორე უფრო დიდი პრობლემა არის მე რას უშვებიან ამ განათლებას, იმიტომ რომ შემდეგია პროფესიული თვითრეალიზაციის საშუალება იქ სადაც ცხოვრობენ არ ეძლევათ პირიქით იქ ახდენენ მათზე რაღაც ფსიქოლოგიურ ზეწოლას, იმიტომ რომ აი თქვა ქართველებს შეეკარი და ასე შემდეგ არის სპეციალური Facebook ჯგუფები სადაც ის ადამიანები ვინც ლახავენ ამ ბარიერს ფსიქოლოგიურს, თქვა ჩამოდიან აქ სარგებლობენ რაღაც სერვისებით, მე მიდის იმათი სურათების დადება და იმათზე ფსიქოლოგიური ზეწოლა, რომ ეს არ დაუშვა და ესეც აი ჩვეულებრივი სპეცსამსახურების ხაზი არის, რომ ეს ხელოვნური ბარიერები რაც შეიძლება უფრო მყარა დააშენონ, რომ მე სხვა არ გაბედოს. ესაც არის ძალიან ბევრი ნათესავები არიან ბოლოს და ბოლოს ერთმანეთის, მართლაც აქვია ძალიან ახლო ნათესაური კავშირები იყო ქართულ და ოსურ თემს შორის და ძალიან ხშირად მსმენია მე რომ აი თქვა გორთან ქართლის რეგიონებში გადმოდიან იქიდან სწორედ არალეგალურადაც ძალიან ხშირად ადამიანები თუმცა ქორწილში ან თქვათ დასაფლავებაზე მივიდნენ რადგან მათი ნათესავები არიან ბოლოს და ბოლოს. ენაც პრობლემაა. ჩვენთან უნივერსიტეტებში აფხაზურად და ოსურად მე მგონი საერთოდ არსად არაფერი არ ისწავლება. ათიციან მარტო ან რუსული ან თავიანთი მშობლიური ენა. ხო, მაგრამ არსებობს პროგრამა მოგეხსენება 4+1 მაგალითად, რომელიც აი ძალიან კარგად მე თვითონ ვასწავლი. ჩვენი აზერბაიჯანელი თანამოქალაქეების ფუნქციონირებს და მათაც შეეძლოთ ალბათ ასეთივე სერვისით, ასე ვთქვათ, ესარგებლოთ, ისწავლიან ეს წლის განმავლობაში ქართულს და შემდეგ განაგრძობენ სწავლას უნივერსიტეტში. არანაირი პრობლემა არ მგონია, ენობრივი პრობლემა იყოს, ძირითადი პრობლემა მართალიც თქვა ის არის, რომ ესენი იქ არიან როგორც ქვეყნისა და ერის მოღალატეება, შერაცხულები და მასზე წარმოუდგენელი ზეწოლა მიმდინარეობს. მათ ესეთი ის აქვთ, თქვენ ახსენეთ საზღვარგარეთ უნივერსიტეტებში სწავლა და ძალიან კაი პროგრამა აქვს ბრიტანეთის საელჩოს ჩივნინგის და ფინანსების ფარგლებში არის სამხრეთ კავკასიის პროგრამა, სადაც ანუ იმის გამო რომ აღიარებული არ არის აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი და არ აღიარებს დიდი ბრიტანეთი და მათ არ სურთ ასევე რომ საქართველოს სახელით წავიდნენ, არსებობს ესეთი ზოგადი სამხრეთ კავკასიის პროგრამა, რა კვოტითაც მიდიან, უფრო მეტად აფხაზები იღებენ, როგორც მაქვს ინფორმაცია. თუმცა ის არიან აფხაზებში მე რაც ვიცი, ძალიან განათლებული და ესეთი კარგი ახალგაზრდები არიან, რომლებიც იღებენ განათლებას და მერე ბრუნდებიან, იქ უკვე რასაკეთებენ ამას შესახებ ინფორმაცია. მე მგონია ძალიან სჭირდება აფხაზეთსაც და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთსაც განათლებული უცხოეთში და უცხოეთში არ გულისხმობ რუსეთს რასაკვირველია განათლებული თაობა და სწორედ ეს თაობა იქნება ჩემის აზრით ისინი ვისაც შევძლებთ უკეთესად დაველაპარაკოთ საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაც მეტი მიიღებს განათლებას დასავლეთში, და დაინახავს რომ ის ჭაში რო არიან აი განსაკუთრებით მართლაც ამ ოსეთს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ცხინვალის რეგიონში ჭასში არიან ადამიანები რომელსაც აი ამ გაუთავებელი პროპაგანდას იღებენ და წარმოუდგენა არ აქვს სინამდვილეში რეალობა რაც წარმოადგენს მათ გარეშე არ არის მხოლოდ და მხოლოდ რა ვქო რომ ქართველები არიან რაღაცა საშინელება არამედ ეს არის საერთოდ ყველაფერი დასავლური უცხოური საშინელება. რა მოხდა 2008 წელს? პირველ რიგში ამას ვიტყოდი რომ როცა ქართული პოლიტიკოსი იძახის რომ საქართველოს ომი დაიწყო ეს არის ფაქტობრივად საქართველოს სუვერენიტეტის წინააღმდეგ გალაშქრება და პოლიტიკოსი რომელიც საკუთარი ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ ილაშქრებს საჯაროდ ხო უკვე რა შეფასებას იმსახურებს ეს უკვე საზოგადოებისთვის მინდია იმიტომ რომ რეალურად როცა არსებობს საერთაშორისო სამართალში ესეთი ნორმა რომ ერთად გამოკვლევის უფლება დღეს წესრიგში მაშინ დგება როდესაც ამ ერის წინაშე თქვა რომელიც კონკრეტულად ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის წინაშე როცა საფრთხე იქნება მაშინ როდესაც ერთი ქვეყანა არგოს ამ ერის უფლებებს და ულახავს ამ ერის უფლებებს ახდენს ეთნოწმენდას და ასე შემდეგ და როდესაც ხდება რუსეთის მიერ საქართველოს დანაშაულება თუნდაც ეთნიკურ წმენდაში და ომის დაწყებაში ამ ბრალდებას იმეორებს ქართული ოპოზიციური სპექტრის იმდროინდელი და ეხანდელი პოლიტიკური სპექტრის გარკვეული ნაწილი. ეს არის ფაქტობრივად ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ გალაშქრება, მის სუვერენიტეტის წინააღმდეგ გალაშქრება, ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ გალაშქრება. მე ხა იმისეთ მარტივ არგუმენტს აღარ ვიტყვი, რომ როგორ შეიძლება საკუთარ ტერიტორიაზე დაიწყო ომის სხვა ქვეყნის წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ფაქტი, რომ საქართველოს ომი არ დაუწყია მძინარე წყნარდები. არ დაუბრუნდა ეს იყო
კარგა ხანი მომზადებული ეს რუსული სპეცოპერაცია, რომელსაც თვითონ პუტინი და მედვედევიც არ უარყოფენ, რომ დიდი ხანი ამზადებდნენ ამ სამხედრო ოპერაციას და მაშინ როდესაც ახლა კითხვის ერთ ნაწილს უპასუხებ, რომ როცა ქართული ოპოზიციური სპექტრის იმ დროინდელი ნაწილი გამოდიოდა ამაში ადანაშაულებდა ქართულ მხარეს, ეს იყო რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, ჩეკისტური პროპაგანდა საყოლა და საქართველოს წინააღმდეგ გალაშქრება, ესეთ მარტივი იქნება ჩემი მათი შეფასება. ცხინვალში და მარტივ რამეს ვიტყვი, ცხინვალში ცხინვალი გასაღვიძებელი არ იყო, იმიტომ რომ ცხინვალში არავის არ ეძინა. ცხინვალი გაკრეფილი იყო. იქამდე 2 კვირის განმავლობაში ავტობუსებით როგორც თვითონ ამობენ ოფიციალური ეგრეთ წოდებული სამხრეთოსური ოფიციალური პროპაგანდის მონაცემებით 35-დან 40,000-მდე ადამიანი ავტობუსებით გაიყვანეს. თუ იქ ვინმე დარჩა მარტო ბოევიკი. ანუ გასაღვიძებელი იქ რეალურად არავინ არ იყო. და თავიდან თუ გახსოვთ დაიწყო ლაპარაკი 2000 ადამიანი დახუცეს ერთ ღამეს. მე ჩავიდენ და საფლავი ვერ იპოვეს, მე რეთქეს არა შეგვეშალა სულ 150 კაცი იყო და 150 კაცი რომელმა გრადმა დაბომბა, საიდან მოფრენილმა გრადმა კაცმა არის ახლა ქართული დადასტურებულია რომ ის ფაქტები, რასაც მე რუსული პროპაგანდა აჩვენებდა, რამოდენიმე კვლევარმა და ჟურნალისტმა შეისწავლა. რეალურად ის გრადის რაკეტები ჩრდილოეთიდან იყო ნასროლი იმ რუსულ ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო ბაზაზე. ანუ ეს ტყნარი სიცრუეა, ტყუილი არის, მაგრამ ეს რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი დამახასიათებელი თუ ისება არის, რაც უფრო დიდი არის და აბსურდული არის ტყუილი, უფრო ეფექტურად ხდება მისი დაჯერება იმ საზოგადოების შრეებში, რომლებიც განწყობილი არიან ამ ტყუილის მისაღებად. ზოგს რაღაცა თავისი პოლიტიკური ინტერესები აქვს, ზოგს ემოციები, სამწუხარო არის, რომ საქართველოში ამან მიუხედავად ყველაფრისა, მაინც მოიკიდა ფესვი. თუმცა დანარჩენი ტალიავინის დასკვნაშიაც არც მწვადი დაწვეს და არც შამფური, მეტნაკლებად ფაქტობრივი ეს ძალიან შვეიცარიული ის არის და პასუხი ყველაფერზე, ცოტა იქით, ცოტა აქ. ტალიავინი მარტო უკრაინაში მიიღო მე ღირსეული პასუხი. საქართველოს სამწუხაროდ მნიშვნელოვანია საერთაშორისო კონტექსტის გათვალისწინებაც, რაც ხდებოდა, საერთოდ რის გამოც მოხდა და რა ინტერესი ჰქონდა რუსეთს, რომ ეს ხო რაღაც მარტო რუსეთის და საქართველოს საქმე არ იყო ეს 2008 წელს რაც მოხდა, ეს უპირველეს ყოვლისა იყო კოსოვოს აღიარებაზე დასავლეთისთვის პასუხი, რაზეც გაბრაზდა რუსეთი და მეორე ეს იყო უკვე ეს ფერადი რევოლუციების ტალღა უკვე გადასული იყო და ამაზე აღშფოთებული პუტინის რეჟიმი, რომელიც საკუთარ ლეგიტიმაციის გამყარებას ცდილობდა არა ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ, ამ აგრესიული საგარეო პოლიტიკით, რაც მერე უკვე უკრაინის შემთხვევაში საბოლოოდ დადასტურდა და დასავლეთმაც გამოიღვიძა უკვე უკრაინის შემდეგომ. ასე რომ ის რაც კოსოვოს აღიარების შემდგომ პუტინის ხელისუფლებისგან პირდაპირ ისმოდა მუქარები დასავლეთის მიმართაც და საქართველოს ხელისუფლების მისამართითაც, ესეც დასტურია იმისი, ვის ინტერესში იყო ამ ომის დაწყება. ჩვენ მოგვისმენი ახლა შაშავ ნახეთ ერთ-ერთი რაღაცა დოკუმენტური ფილმი თუ შეიძლება ეწოდოს იმას თუ სიუჟეტი რაც ჰქონდათ გაკეთებული, რომ საქართველოს ხელისუფლებას თურმე აწყობდა ეს ომი, იმიტომ რომ არჩევნები არ წაეგო თუ რაღაცა ესეთი აბსურდული ის, არ ვიცი, ამაზე სერიოზული პასუხის გაცემა არ ღირს მე მგონი საერთოდ, იმიტომ რომ გაცილებით დიდი კონტექსტი არის ამ ომის გარშემო, გაცილებით დიდი მოთამაშეები არიან ამ ომში ინტერესები გაცილებით დიდ მოთამაშეებს ჰქონდათ, ვიდრე საქართველოს პოზიცია და ოპოზიცია, რომელსაც შეიძლება და პუტინმა რომ განაცხადა 26 წელს რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო დიდი გეოპოლიტიკური კატასტროფა, ამის შემდგომ მთელი რუსეთის პოლიტიკა ფაქტობრივად რეგიონში ხასიათდება ამით, რომ არის რეანიმაცია საბჭოთა კავშირის და თვითონ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ის ფილმი, რომელზეც ჩვენ საუბრობ, გავიდა სახელმწიფო არხზე, ასე ვთქვათ, და პროსახსობო არხზე და რეალურად ჩვენი ხელისუფლების ქმედებებიც ესეთი იყო, რომ აი უკრაინას არ უჭერდნენ აქტიურად ხარს და ის რეალურად ის გეოპოლიტიკური კონტექსტი რაც აქვს ამ კონფლიქტს, რომ საბჭოთა კავშირის რეანიმაციისთვის იბრძვის თანამედროვე რუსეთი აი ამ კონტექსტში სწორ გეოპოლიტიკურ პოზიციაზე არ დგას ჩვენი ხელისუფლება. ეს არის თავარი შეცდომა. თუნდაც იმ პროპაგანდისტული ფილმი, თუნდაც თავის აგროპოლიტიკური გზავნილები, თუნდაც იმის განცხადებით, რომ საქართველოსკენ გამოიშროს ხელი ომის დაწყებაში, ეს მთლიანად სწორ გეოპოლიტიკურ კონტექსტს ცდება ჩვენი ხელისუფლების პოზიცია. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. და მნიშვნელოვანი კიდე რაც არის, აი ზუსტად დიდი კონტექსტში დანახვა, რა დაიწყო ღიად და თვალსაჩინოდ 2008 წელს, როდესაც რუსეთი შემოიჭრა საქართველოში, დაიწყო
პოსტ-ცივი ომისეული მსოფლიო წესრიგის გადახედვა. ეს არის რუსული რევიზიონიზმის მთავარი ამოცანა, რომელიც ნელ-ნელა განვითარდა, მოყვა უკრაინა, მოყვა სირია, მოყვა შიდა პოლიტიკურ პროცესებში ევროპაში და ამერიკაში რუსეთის ჩარევა, რომელიც მერე მარტივ ფორმულად ჩამოაყალიბა 2019 წელს პუტინმა, რომ ლიბერალური დემოკრატიის ეპოქა დამთავრდა და თავაზობს თავის პოლიტიკურ მოდელს. აი სწორედ ეს არის, უბრალოდ სამწუხაროა, მაგრამ 2008 წლიდან 2016 წლამდე 8 წელი დაჭირდა დემოკრატიულ სამყაროს, რომ მასშტაბი აი ამ გადახედვის რევიზიონიზმის დაენახა და ჩვენ ვიყავით პირველი ამ ფრონტის ხაზზე და სწორედ ამიტომ არის შეცდომა, როდესაც იგივე დღევანდელი ჩვენი მთავრობა, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, ამბობდნენ, რომ საქართველოს არ უნდა იყოს პრობლემა დასავლეთ და რუსეთს შორის. ჩვენ ვართ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. პირველი ინდიკატორი აი ამ დასავლური და არათავისუფალი სამყაროს ფასეულობითი დაჯახების პირველი ინდიკატორი ღია თვალნათელი იყო საქართველო. და სწორედ ამიტომაც, როდესაც ჩვენ შიგნით ვცდილობთ კომუნიკაციას იგივე ოკუპირებულ რეგიონებში ცხოვრებ მოსახლეობასთან, ეს უნდა დავანახოთ, რომ რა ალტერნატივას ართმევს რუსეთი მათ. ალტერნატივა არის ევროპული მოდელი ინტეგრაციის, სადაც მიუხედავად ისტორიული პრობლემებისა, კეთილდღეობა, პროგრესი და უსაფრთხოება არის ერთიანი თავისუფალ სივრცეში თანაცხოვრების და სანამ აი ამაში რუსეთი გვაჯობებს, ყოველთვის რეაგირების აი რაც აშა იძახოდა რეაგირების რეჟიმში თუ ვიქნებით ვერაზროს ვერ მოვიგებთ. აი ამ სივრცეს სამწუხაროდ, მაგრამ რუსული პროპაგანდა აქტიურად ავრცელებს და არა მარტო ჯარის ფიზიკური ყოფნა, არამედ აი პრორუსული განწყობები ჩვენ საზოგადოებაში არის ამის. სინამდვილეში ძალიან საინფორმაციო კამპანია, რაც შეიძლება რომ საქართველოს აწარმოოს არა მარტო საქართველოს მოსახლეობაში, იმისთვის რომ მოსახლეობამ რეალურად იცოდეს, თუნდაც 2008 წლის აპრილიდან მოყოლებული ყოველდღიურად საათობრივად რა ხდებოდა, ამისი არსებობს ხო მასალები, დაზვერვის მასალები არსებობს, სატელეფონო ჩანაწერები არსებობს და ასე შემდეგ. ეს საინფორმაციო კამპანია არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ საერთაშორისო დონეზეც აქტიურად უნდა მიმდინარეობდეს, იმიტომ რომ მე თვითონ მქონია უშუალოდ შეხება საერთაშორისო სამეცნიერო საზოგადოებასთან, სადაც ძალიან დიდი ნაწილი გეუბნება ამას, რომ საქართველოს კი არ დაიწყო ომი, მაგრამ პროვოკაციას წამოეგო და არ უნდა წამოგებულიყო, მაგრამ რეალურად იქ ფაქტები საერთოდ სხვაგვარია და საკმარისია, რომ 2008 წლის 17 აპრილიდან მოყოლებული მიყვე საათობრივად რა ხდებოდა, როგორ ვითარდებოდა, რა დანაყოფები შეყავდა რუსეთს. უცხოეთში რა არ მიაქციეს გულახდათ რო თქვათ, მაინც პატარა საქართველოს იმდენად მნიშვნელოვანი მაინც არ მიაჩნდათ, აი მაგალითად იგივე კეთილმეზობლური, კარგი ვაჭრობის გაგრძელება რუსეთთან ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო და უკრაინაში, როდესაც ბევრად უფრო დიდი მასშტაბის კონფლიქტი მერე, აბსოლუტურად მსგავსი ჩვენი კონფლიქტისა დაიწყო. მაშინ აი მე მაგალითად პირადად ძალიან ხშირად მოხსენებას გამიკეთები ამასთან დაკავშირებით მილაპარაკე კიდევ ვეუბნებოდი რომ საქართველოსთვის რომ მიგექციათ 2008-ში ყურადღება, მაშინ აღარ იდგებოდი დღეს ასეთი დიდი პრობლემის წინაშე როგორც უკრაინა არის. და აი არ მიაქცეთ ყურადღება რა ქვია გადადეს გვერდზე, იმიტომ რომ იფიქრეს რომ კაი ეს არ არის იმდათ მნიშვნელოვანი, მეორე ხარისხოვანია და ახლა აქვს ძალიან სერიოზული პრობლემა და რუსეთმა კიდევ უფრო შორს გადადგა ნაბიჯი. რუსეთი მაშინ ისე ძლიერი არ იყო. უფრო ღრმა გახდა მხოლოდ მართლაც აქვია დაარღვია ის წესრიგი, რომელიც ევროპასა და მსოფლიოში არსებობდა მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ 45 წლის შემდეგ, როდესაც პირდაპირი ანექსია გააკეთა ყირიმის, რომელიც მანამდე აქაც კი არ გაუბედავს. ხო ხედავთ აქვია ფორმალურად თითქოს და არის ეს დამოუკიდებელ რესპუბლიკებს აღიარებს. ეს 8 წლიან პერიოდზე 2008-დან 16-მდე რატო საუბრობთ? აი სურო ყველაფერი მოაშორო, ეს ფაქტები, ემოციური სენტიმენტი. რუსეთი 2008 წელს ყველა დოკუმენტში, აი ნატოს დოკუმენტებში თითქოსდა პარტნიორ ქვეყანად. 2008 წელს საქართველოსთან ომის დაწყების მერეც პარტნიორ ქვეყანად მოიხსენებოდა ყველა დოკუმენტში. პირველად 2016 წლის ვარშავის ნატოს სამიტზე ეს პარადიგმა შეიცვალა და იქ წერია, რომ რუსეთი არის ნომერი 1 მტერი. აი ეს 8 წელი დაჭირდა ცივილიზებულ სამყაროს, რომ გადაეხარშა რეალურად რა პრობლემასთან იყო საქმე და როგორი მზარდი რევიზიონისტული ტალღა მოდიოდა რუსეთისგან. ერთი დეტალი მინდა შემოვიტანო გუშინ ღამე ძველ ინტერნეტს ვქეკავდი და ძველ კადრებს წავაწყდი 1991 წლის მაისში ჟირინოვსკის გამოსვლა რუსეთის სახალხო დეპუტატთა კრებაზე. მაშინ პარლამენტ დუმა არ იყო, რუსეთის პარლამენტს ერქვა სახალხო დეპუტატთა კრება. 91 წლის მაისში რუსეთის პარლამენტი ამტკიცებდა რუსეთის პრეზიდენტს. საბოლოოდ ელცინი აერჩიეს, მაგრამ ჟირინოვსკი იყო კანდიდატი, თავი წარადგინა, თავის სეფე სიტყვა თქვა, საპროგრამო სიტყვას უსმინე გუშინ ჟირინოვსკის. ამ თავის ყოველთვის არის წინასწარმეტყველი. 15 თუ 20 წუთიან სიტყვაში
4ჯერ ახსენებს საქართველოს. სომხეთიც მოგვაბა მართალია ამ სომხებმა რა უშევს არ ვიცი, მაგრამ პირდაპირ ამბობს, რომ ქართველების კონფლიქტში ოსებთან და აფხაზებთან ჩვენ მხარი აუცილებლად უნდა დაუჭიროთ ოსებს და აფხაზებს და მე ბოლოში ამბობს. უბრუნდება ეს საქართველოს თემას რამდენჯერ. ბოლოში ამბობს, რომ ერთ წელიწადში მე გაძლევთ გარანტიას. საქართველოს აღარ იარსებებს. ამას ამბობს 91 წლის მაისში. 91 წლის ბოლოს გახსოვთ თბილისში რა მოხდა? პარალელურად მიდიოდა საბრძოლო მოქმედებები, ომი მიდიოდა პრაქტიკულად შიდა ქართლში. აფხაზეთში წელიწადსა და 3 თვეში დაიწყო სრულმასშტაბიანი ომი. ეს კაცი ამბობდა იმას, რასაც ვიღაც ფიქრობდა. ვიღაც გენერალიტეტი ფიქრობდა, რაღაც პოლიტიკური წრეები ფიქრობდნენ. ამიტომ ის რომ პუტინმა დაიწყო მაინც და მაინც ამაზე ფიქრია. პუტინს არ დაუწყია, დაიწყო ჟირინოვსკიმ ამ ეპოქაში, იმ ეპოქაში კი დაიწყო, არ ვიცი, ნიკოლოზმა, ალექსანდრე პავლემ თუ ვინ, მაგრამ ფაქტია რომ ეს არის ძალიან ძველი საუკუნებრივი გეგმა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ვერასოდეს ვერ გავარკვიეთ, ვერასოდეს ვერ დავიჯერეთ და ყოველთვის აუქნიეთ ხელი აი კაცოთი რა მოხდება. ერთი რამის თქვა და ძალიან საინტერესო იოანე ნანუაშვილის წიგნი მაქვს საკითხული რა უნდა იცოდეს თავისუფლ სამყარო რუსეთის შესახებ. ეს იყო ქართველი იუნკერი, რომელიც ჩემს პოლონეთშიც იყო პილსუდსკის არმიაში და ის კაცი წერს რა, რომელსაც პირდაპირ ჰქონდა რუსულ იმპერიასთან შეხება, რომ ეს უნდა დაიჯეროს ევროპამ და რა უნდა იცოდეს სიუზებელ სამყარომ, რომ რუსეთი ივანე მრისხანის პერიოდიდან მოყოლებული ეს ამას წერს. არის სულ აი ამ ტაქტიკური სქემით და ყოველთვის დაყავით და იბადო აი ვლადიკავკაზის პრინციპი რო ახსენეთ, ეს არის კავკასიაში, მაგრამ ყველა ის რეგიონი, რომელიც მის ინტერესის სფეროში არის აი დაყავით და კიდევ ვლადივოსტოკი აქვს სულს ბოლოს. ხო და ყოველთვის ცდილობს, ანუ როცა იმპერიას აქვს ხოლმე პერიოდები, როდესაც ის დააკარგავს ამ ტერიტორიებს, არის შინაგანი კრიზისი და როდესაც უკვე ძალის მოკრებას იწყებს ისევ აი ამ ჩაყლაპოს თანდათანობით ამ რეგიონების, სადაც მას ინტერესი აქვს. ეხლა მესამე რომის რუსეთის ინტერესი ერთ-ერთი მთავარი რომ არის უკრაინის ნაწილის გარდა კავკასიის ნაწილი, ეს ცნობილია და ყველა დიპლომატი და ყველა მწერალი კი ხო და კავკასია არის ფორპოსტი თავი როგორც ამბობს რომ სამხრეთის თბილ ზღვებში უნდა ჩაიბანოს რუსმა ჯარისკაცმა თავისი ჩექმა. სტალინი ხო აპირებდა რეალურად ომის დაწყებას, სანამ ამერიკელებმა არ გააჩერეს. და კიდე ერთი რაც უნდა ვთქვათ, მე მგონი ერთი მნიშვნელოვანი ესეთი მოსაზრება რაც ვცელდება ხოლმე, რომ თითქოს ნატოს გაფართოება, თუ ნატო არ გაფართოვდება, მაშინ რუსეთიც აღარ იქნება აგრესიული და ამიტომ უნდა შევეშვათ ჩვენც და დასავლეთიც ნატოს გაფართოებაზე. საუბარს თუ გვინდა რომ რუსეთი არ იყოს აგრესიული, რაც საბოლოო ჯამში მე მგონი ვხედავთ რომ პირიქით ხდება აბსოლუტურად, ზუსტად იმიტომ რომ ბუქარესტის სამიტზე 2008 წელს მაპი არ მიიღო არც საქართველომ და არც უკრაინამ, ამიტომ გაბედა რუსეთმა ის რაც 2008 წელს გაბედა, რომ დასავლეთი და ისტორიულად ასე იყო სულ, როგორც კი საქართველო დასავლეთთან დაიწყებდა დაახლოებას, მაგრამ ამას არ მოყვებოდა სამხედრო მხარდაჭერა. რუსეთის და სხვა ჩვენი მეზობლებიც ყოველთვის რა ქვია, ფეხზე გვეკიდებოდნენ. მე მგონი ძალიან საინტერესო თემა წამოიწია საქართველო და უკრაინა. მე მგონი ერთ-ერთი ყველა მე და ბათუ ლაპარაკობთ ჩაწერის დაწყებამდე. ალბათ ყველაზე დიდი დანაშაული ამ ხელისუფლებისა იქნება საქართველოს და უკრაინის ტანდების გახლეჭა. იმიტომ როდესაც აღარ ჩაიწერება ნატოს დოკუმენტებში საქართველო და უკრაინა გახდებიან. ხო დავცინით რომ აი როდის გავხდებით, როდის გვეტყვით, როდის დაგვიღებთ კაც, მაგრამ როცა ეს ორი ქვეყანა ერთად აღარ აღიქმება, როგორც არც სუამი იქნება, არც შავი ზღვის თანამშრომლობის ორგანიზაცია იქნება, არაფერი აღარ იქნება და ნატოს წევრებიც არ ვიქნებით ტანდემში. ეს იქნება რეალური უდიდესი გამარჯვება პუტინისთვის სამწუხაროდ. რუსეთის გეოპოლიტიკური მარცხი მთავარი აი რევიზიონისტური პოლიტიკის გეოპოლიტიკური ახმარო იყოს. იქნება უკრაინაში და საქართველოში ერთობლივი მარცხი მისი. რა ეს იქნება ჩემი აზრით მთავარი აი რაღაც ლოგიკური დასასრული შეკავების პოლიტიკის რაც საჭირო არის, იმიტომ რომ თუ არ შეაკავე რუსეთი, ყლაპავს შეიძლება ითქვას რომ რეგიონებს, სახელმწიფოებს კი არ ყლაპავს, აი თელ რეგიონებს ყლაპავს და მე უკვე გვიანია ხოლმე, როდესაც მოიგება ხოლმე ცივზებული სამყარო გონს, ყოველთვის გვიანი იყო ხოლმე ამ რევიზიონისტური პოლიტიკის დროს, მე უკვე ჩაყლაპული იყო ქვეყნები და უკვე მომხდარი იყო ხოლმე ეს დანაშაულები საერთაშორისო სამართლებრივი, რაც თუნდაც აფხაზეთშიც მოხდა და რაც ეგრეთ წოდებულ საკუთარ ცხინვალის რეგიონში მოხდა. ჩვენ გამარჯვება მარტოს არ გვიწერია ჩვენ და უკრაინა, ნუ მოლდოვა შეიძლება, მაგრამ ფაქტია რომ მარტო ამ ხელა იმპერიას ვერ დაუპირისპირდება. გეოპოლიტიკური ბრძოლა ეს არის თავარი შეცდომა ქართველების მიერ დაშვებული და საერთაშორისო პარტნიორების მიერ, რომ ეს უნდა განიხილოს არა რაღაც ვიწრო კონტექსტში, რაღაც რეგიონულ კონტექსტში. ეს არის მთლიან გეოპოლიტიკური ბრძოლაც, რომელიც რუსული ექსპრესიონიზმის საბოლოო შეჩერებას ემსახურება. და ამ ბრძოლაში ან გავიმარჯვებთ ერთად, ან ერთად დამარცხებთ. იმიტომ არ არსებობს რომ რაღაც ეტაპზე უნდა მთლიანად შეკავდეს რუსეთი, რომ ერთხელ და სამუდამოდ უარი თქვას ამ თავის პოლიტიკას, რომელიც 21 საუკუნისთვის რა თქმა უნდა აბსტარი არის, ასე ვთქვათ, სულ კარგად ვთქვით, რომ ეს რაღაც ჰარმონია რაც შეიქმნა საერთაშორისო სამართლებრივი დაირღვა, სწორედაც რომ რუსეთის შარევით. ძალიან დიდი მადლობა.